გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო, გავეცნოთ მორიგ სლოტ სახელწოდებით Magic Portals. მეორე ჰორიზონტის პირველ და მეხუთე ხაზზე არის პორტალები. იმ შემთხვევაში, თუ კი ამ ორ ადგილას ერთნაირი სიმბოლოები დაჯდება, მთელ სათამაშო დაფაზე, სადაც კი ეს სიმბოლოები იქნება, გარდაიქმნება ყველა ვაილდად. თუ კი ამ პორტალებში ფრი სპინის სიმბოლო დაჯდება, სლოტი გადაგვიყვანს ფრი გეიმზე. დავსაჩუქრდებით 10 ფრი სპინით. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ თუ რომელი სიმბოლო რამდენ კუშიანი არის. სულ არის 25 მომგებიანი ხაზი. მაშასე დავიწყოთ თამაში ძვირფასო მეგობრებო. ყველას გისურვოთ მოგებას. დავასრულეთ მეგობრებო ფრი გეიმი, მოვიგეთ 690 კოინი. გავაგრძელოთ თამაში. ბიგვინი მეგობრებო, მოგებამ შეადგინა 51 ლარი. ძალიან ხშირად არის ამ თამაშის დროს ბიგვინები მეგობრებო, ეს უკვე მეორე ბიგვინი იყო, მოვიგეთ 35 ლარი, გავაგრძელოთ თამაში.
თამაში დავიწყე მეგობრებო 100 ლარით, 200 სპინის მანძილზე მოვიგე 280 ლარი. ვისურვებდი რომ თქვენ უფრო მეტი მოგიგოთ. დიდი მადლობა მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის. დალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, გამოიწერეთ YouTube-ის არხი და დაელოდეთ სიახლეებს. იღბალს გისურვებთ და მოგებას.